აბადაძე სოციალური მუშაკი გვიერთდება ეთერში, როგორც ვიცის, ხაზია უკვე გამარჯობა ბექა გესმის ჩვენი. გამარჯობა მესმის. პირველ რიგში მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად, ბოდიში ცოტა გალოდინეთ. და დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი. მაგრამ დანარჩენი 10 წუთი ბექას განკარგულებაშია. საერთოდ არ შეგიშლით ხელს. დავიწყოთ იმაზე საუბრით, თუ რატომა მნიშვნელოვანი სქესობრივი გზით გადამდები და აოდებების შესახებ საინფორმაციო კამპანიების წარმოება, ცნობიერების ამაღლება და რატომა მნიშვნელოვანი ასეთ კამპანიებში სახელმწიფოს, მედიის და საზოგადოების როლი იყოს ძალიან ინტენსიური. მივესალმები თქვენს მაყურებლებს, ძალიან მიხარია რომ ამ თემით დაინტერესდით და პრინციპში თქვენ კითხვაზე პასუხი მაქვს ეგეთი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი კეთებოდეს განსაკუთრებით იმ საზოგადოებაში რომელიც გარკვეულწილად რაღაცა ამ სექსუალობაზე გარკვეულ ტაბუებსაც ატარებს და რეალურად აი ამ ტაბუების აი ამ რაღაცა წინასწარ განწყობების დამარცხება ის ერთადერთი საშუალება არის სწორედ განათლება და ეს თუ არ ხდება თქვათ იგივე საგანმანათლებლო დაწესებულებებში იგივე მედია თუ არ არის თუ არ აკეთებს ისეთ კარგ სიუჟეტებს როგორც ეხა ვიხილეთ და ძალიან იშვიათია ხოლმე შემთხვევები როცა ესე დეტალური სიუჟეტები მზადდება ხოლმე ამ ეს იწვევს ყველაფერს გაუგებრობას ადამიანებმა უბრალოდ არ იციან ვის მიმართოს ადამიანებს უბრალოდ სხვენიათ და შესაბამისად ეპი სიტუაციას ქვეყანაში ძალიან რთულად სამართავი ხდება ალბათ ჯანმრთელობის უფლება არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, რომელიც ადამიანს გააჩნია და თუ კი ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურები ჩვენ საზოგადოება არ ვიფიქრებთ აი ამ პერსპექტივიდან ძალიან გაგვიჭირდება მომავალში ნებისმიერ დაავადებასთან მიმართებაში პოზიტიური შედეგების მიტანა და თან ახლა საუბრობ ჩვენ დაავადებაზე ამ ინფექციაზე რომელიც არის ქრონიკულად მართვადი დაავადება ეს აღარ არის ის დაავადება რომელიც იყო 80-იან წლებში ძალიან ბევრი რამ შეიცვალა აივი არის მართვადი დაავადება ზოგიერთი მართვადი დაავადება უფრო რთულად სამართავია მაგრამ აივთან მიმართებაში რახან უკვე არსებობს ესეთი ოქროს მედიკამენტები რომელიც ანტირეტროვირუსული პრეპარატების სახით არის ცნობილი ეს მედიკამენტები პრაქტიკულად ადამიანს აძლევს საშუალებას იცხოვროს იმდენხანს რამდენხანს ის რაც იცხოვრება ხო მაგრამ ჯერ კიდევ აი ამ დაავადებაზე არსებობს გარკვეული სტიგმა და სწორედ აი ამ ინფორმაციის გავრცელება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი აი მომდევნო წლებში და ეს დღესაც დასაწყებია ეს პროცესი და ჩვენ რეალურად ჩვენ წინასწარმართან საუბრობდით გამოსავალზე რომ რა ფორმით უნდა მოხერხდეს რომ ცნობიერება ამაღლდეს როგორც შვილების ასევე მშობლების და ამ ორივე ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება საუბრობდით რომ იგივე ოჯახის ექიმებთან არის შესაძლებელი ამ ინფორმაციის მიღება სხვადასხვა გზით თუმცა სტიგმა ახსენეთ აი სტიგმა კითხვის დასმის თუნდაც ხო ადამიანებს უბრალოდ ერიდებათ და უხერხულებათ ამ თემებზე საუბარი და ძირითადად შემთხვევაში вообще ინტერნეტი არის ერთ-ერთი მთავარი წყარო ამ ინფორმაციის მიღების. მაგრამ სანდოობის ამბავი არის კითხვის ნიშნის ქვეშ, აი ეს რომელი წყარო არის თქვენთვის უფრო სანდო, სად შეგვიძლია ვეძებოთ ამ სანდო წყაროებს იმ თემაზე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა რაზეც საუბრობ პრინციპში. დიახ, ანუ ბოლო წლებში, ანუ ბოლო 5-6 წელიწადში ინტერნეტშიც ქართულ ენაზე შეიქმნა რამდენიმე პლატფორმა, რომელსაც მე პირადად ვენდობი და ყველა ჩემ ბენეფიციარს ურჩევ. აი რამდენიმე მაგალითს მოვიყვან, მაგალითად, თუ კი უფრო დაავადების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია გაინტერესებთ, ეს შეიძლება შიცის ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე ძალიან მარტივად მიიღოთ, დეტალურად არის ახსნილი ყველაფერი დაავადების შესახებ. ასევე არის რამდენიმე აპლიკაცია, რომელიც ასე შეგიძლია ჩამოწეროთ. ეხა ერთ-ერთი აპლიკაციის ქართული ვერსიის გატესტვა ასევე ხდება და ძალიან მალე ეს აპლიკაციაც გვექნება. მაგრამ აქ მე მგონია რომ აი ეს თითქოს ახსენეთ რომ ინტერნეტს ახლა თითქოს ხელი ყოველას მიუწვდება, მაგრამ ჯერ აი ეს აი ახაც პრობლემა ან არა მიუწვდება. არასწორად განგია, ზუსტად ვიცით რომ მათ შორის ჩვენს რეგიონში არის პრობლემები ინტერნეტიზაციის და აჭარაში მდიდარ რეგიონადი თქვა და სხვა რეგიონებში კიდევ უფრო მეტი პრობლემაა. კი ბატონო, ანუ ინტერნეტის პრობლემაზე არისო ძირითადად ინტერნეტით
ხდება ინფორმაციის მოპოვება, თქო, იმიტომ რომ კითხვის დასმის თუ ხერხულობა ჯერ კიდევ არის, ანუ ვისაც აქ ინტერნეტი, მაინც ინტერნეტში ჩადებინებს. ინტერნეტში შეიძლება მითები გავიმყაროთ სწორი ინფორმაციის მიღების ნაცვლად. ხო, ანუ ეგ პრობლემა არის რეალურად და უფრო მეც ეს გეტყვით, ინტერნეტში შეიძლება იმაზე ნაკლები მით შეხვდეთ, მაგრამ მაგალითად ჩვენთვის, ანუ ჩვენი კულტურალური გარემოსთვის რაღაცა ინფორმაციის გავრცელება ადამიანიდან ადამიანზე ქუჩაში და ასეთ სივრცეებში და არასწორი ინფორმაციის გავრცელება ეს სერიოზული პრობლემა. ამას მე მგონია ჭირდება უფრო სისტემატური მიდგომა, ამას ჭირდება უფრო თქვათ ფორმალურ განათლებაში, სკოლებში ამ თემების იმდაგვარი ინტეგრაცია, რომ ამ ნაკლები უხერხულობა გამოიწვიოს. ერთ მაგალითს გეტყვით, მაგალითად წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანისთვის უხერხულებას ქმნიდა იგივე კონდომის შეძენა, მაგრამ რაღაცნაირად რაღაცა აი ამ თემატიკის რაღაცა უფრო შერბილებამ ხო იგივე კონდომი იყიდება უკვე სუპერმარკეტებში თუნდაც, ხო? ბევრს ამაზე და ხელი არ მიუწვდება, მაგრამ არის ორგანიზაციები, რომლებიც არიგებენ ამას ახალგაზრდულ თავშეყრის ადგილებში. აი ესეთ აქტივობებმა შეიძლება ეგ გამოწვევები ნანა შეამციროს, მაგრამ თავარი ალბათ მაინც არის ფორმალურ განათლებაში, რომ მოხდეს ამ ყველაფრის დაინტეგრირება რა. რეალურად ეს დაზუგავს უამრავ თანხასაც და ადამიანებს უბრალოდ აქვთ უფლება საკუთარ სექსუალობაზე, საკუთარ სხეულზე. მე მახსენდება უბრალოდ წარსული გამოცდილებები, დღესდღეობით ესენი ეს ყველაფერი იცვლება, იმიტომ რომ აი ხა ხდება სწორედ ეს. უნდა ჩაგეკითხო რა ბოდიში. უნდა ჩაგეკითხო, აუცილებლად, იმიტომ რომ გუშინ შემისულდა მეორე წელი, რაც ჰეშტეგის ეთერში ვარ და ვერ ვიხსენებ გადაცემას, რომელიც არ მთავრდება ამ ფრაზით, რომ აი განათლებაში მეტი ყურადღება, ხო? გასაგებია, რომ განათლებაა საჭირო, მაგრამ როგორი? იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ საზოგადოების მიუღებლობა იმ ფაქტისადმი, რომ ფორმალურ განათლებაში შეიძლება ეს საკითხები შეგვეტანა. რა მეთოდებით არის შესაძლებელი, რომ ადამიანებს აუხსნათ, რომ ეს არ არის ტაბუდადებული საკითხი და პირიქით სასიცოცხლო მნიშვნელობისა? როგორ აუხსნათ საზოგადოებას, იმიტომ რომ თუ საზოგადოებრივი მხარდაჭერა არ ექნება ამ საკითხს, უნებრივია ვერ გავა. თქვენსაც ხედავთ ხსნას, რომ ფორმალური განათლების ნაწილად ვაქციოთ ეს? ეს არის შრომა პირველ რიგში, შრომა, რომ ადამიანებს აუხსნათ, განსაკუთრებით პროფესიონალური კუთხით შრომა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თემა, რომელიც შეიძლება ჩვენი კულტურალური გარემოსთვისაც მისაღები იყოს, არასწორად მიწოდებული, ხდება მოგვიანებით პრობლემა. და იგივე, ანუ კულტურალური გარემოს აღქმა და სქესობრივ განათლებაზე, სქესობრივ აღზრდაზე ისე საუბარი, რომელშიდაც ჩართულები არიან უპირატესად სპეციალისტები, ანუ შედეგს რეალურად იძლევა. ეს შეიძლება არ იყოს დღეს და ხვალ, მაგრამ რეალურად რაც მეტი ადამიანი იაზრებს იმას, რომ სქესობრივ განათლებას არ აქვს ალტერნატივა და პრაქტიკულად სქესობრივი განათლება ორი სიტყვით რო ვთქვათ, ეს არ არის მხოლოდ ჯანმრთელობის თემატიკა. ეს არის იმ ძალადობის შემცირების თემატიკა, მათ შორის რომელიც ქვეყანაში გვაქვს, გულისხმობ იგივე ფემიციდის ამბებს. სქესობრივი აღზრდა გულისხმობს იმასაც, რომ ადამიანს თქვათ აი ამ მოცემულობების შესახებ აქვს ინფორმაცია და რაც უფრო ნაკლებია, ეს უბრალოდ რაც უფრო მეტი ინფორმაცია აქვს ის სქესობრივ ძალადობას ან სექსუალურ შევიწროებას ან ამ ტიპის დანაშაულებს აღარ ჩადის. ამდენად პროფესიონალები, რომლებიც მეტნაკლებად უკვე არიან ქვეყანაში და საუბრობენ ამაზე, როგორც თქვა საქართველოს განათლების სამინისტროს მხრიდან, ისევე ძალიან ბევრი სხვა უწყება ჩართული უნდა იყოს ამ პროცესში და არის რაღაც ინტერესები. მე მგონია, რომ აი ესეთი ახსნა განმარტებით და შრომით შესაძლებელია, რომ რაღაცნაირად ამ მიმართულებით გარღვევა იყოს. ანუ საზოგადოებას უნდა აუხსნათ, უნდა აუხსნათ პროფესიონალებმა. ბექას ამწუხარებს ჩვენ ის შემთხვევაში ჩვენ ხვდება, გვრჩება, რა გვრჩება? გვრჩება უკონტროლო ინტერნეტი, გვრჩება არასწორი ინფორმაცია ქუჩიდან, გვრჩება ძალადობის ძალიან ბევრი შემთხვევა და პრაქტიკულად აი ვერ აი ბავშვ რის გამოც, ანუ ვარს ვამბობთ ერთის ხრივ სქესობრივ განათლებაზე და სქესობრივ აღზრდაზე, სინამდვილეში ეს იწვევს ყველაფერი იმას, ყველა ეს მანკიერი მხარე ხვდება ისედაც სასკოლო სივრცეში იმის გამო, რომ უარს ვამბობთ. მადლობა ბექას ამცხაროდ საეთერო დრო ამოგვეწურა, თორე გავაგზავნებთ აუცილებლად ამ საინტერესო თემაზე საუბარს. ბექა გაბადაძე, სოციალური მუშაკი იყო ჩვენი სტუდიაში. მადლობა ბექა, ვემშვიდობებით.